შიდობის ეთერშია თეონა გეგელიას და დიანა ტრაპაიძის სუბიექტური აზრი. ამო შიდობის. Დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები იქნებიან გიორგი გაგუა, ჟურნალისტის ჩაგვერთვება კიევიდან და მოგვიყვება უახლეს ინფორმაციას და ლადო ბედუკაძე, ციხის ცნობილი კადრების ერთ-ერთი ავტორი ჩხატარაშვილის საქმეზე, რაც შეხება უკრაინას პროტესტის მე-19 დღე საპროტესტო გამოსვლები გრძელდება, მას ბოლო არ უჩანს. Დღეს მთავრობის მიერ დემონსტრანტებისთვის წაყენებული ხუთხიანი ულტიმატუმის ვადა იწურება, მაიდანის სპეცდანიშნულების ძალებს აქვთ გარშემორტყმული კიევის ცენტრალური ქუჩა, ხრეშატიკი გადაკეტილია ბერკუტის მიერ. მათი გამოჩენის შემდეგ მშვიდობიან მომიტინგეთა რიცხვი გაიზარდა, მომიტინგებმა არ იციან იქნება თუ არა დარბევა. Ჩვენ დავიცავთ მეიდანს, ასეთ განცხადებას აკეთებს ბატკავშინას ლიდერი, ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი არსენი იაცენიუკი. ინტერნეტ საიტებზე კი გაჩნდა ვიტალი კლიჩკოს მიმართვა, რომ ბავშვებმა და ქალებმა დატოვონ მაიდანი. 30 ნოემბერს ერთხელ ბერკუტმა უკვე დაშალა აქცია, რასაც ადამიანების დაშავება მოყვა, სერიოზულად დაშავდნენ მათ შორის რეპორტიორებიც. Ორშაბათს რეგიონების პარტიის ლიდერებმა ოპოზიციას დიალოგისკენ მოუწოდეს. Რამდენიმე ხნის წინ გავრცელდა, ანუ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ იანუკოვიჩი მზადა ოპოზიციის ლიდერებს ელაპარაკოს. Associated Press-ის ბოლო ინფორმაციით, უკრაინის პრეზიდენტი ასევე თანახმა მოლაპარაკებებზე სამ ყოფილ უკრაინის პრეზიდენტთან, რათა განმუხტოს მასობრივი საპროტესტო აქციების ირგვლივ შექმნილი ჩიხი. Რუსული სააგენტოების ცნობით ძალოვნებს მოეტნის გაწმენდის ბრძანება არ აქვთ. ჩვენ ახლა კიევიდან გვერთვება ჟურნალისტი, თავისუფალი ჟურნალისტი გიორგი გაგუა, რომელიც კიევში ამ წუთისთვის არსებული ვითარების შესახებ მოგვიყვება. გიორგი, საღამო მშვიდობისა. საღამო მშვიდობისა. რა ვითარება ახლა და ელოდება თუ არა მეიდანი შტურმს? გისმენ. Ესეთა კიევის ქუჩებში ამ წუთებში შედარების სტაბილური სიტუაცია, მიუხედავად იმისა, რომ უკრაინის მილიციამ დაახლოებით ერთი საათის წინ უკვე დაიწყო ხრიშატიკის ქუჩის ჩახერგვა ავტობუსებით, ხალხი მაინც იმედოვნებს, რომ მათ არ დაარბებენ და მშვიდობით ჩაივლის ეს ყველაფერი. მაიდანზე ამდრომდე ათასობით მომიტინგე რჩება და ასევე მინდა გითხრათ, რომ ჩახერგილია არა მარტო გზის ზედა ნაწილი, არამედ ჩახერგილია მიწისქვეშა გადასასვლელი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიწისქვეშა გადასასვლელია კიევში, რომლის ზევითაც იმყოფება ევრომაედანი. გამომდინარე იქიდან, რომ ეს მიწისქვეშა გადასასვლელი უერთდება რამდენიმე უბანს, კიევის რამდენიმე ცენტრალურ უბანს, მოსახლეობა ვარაუდობს, რომ სპეცნაზმა თუ მოინდომა მაიდანზე შემოსვლა, ისინი აუცილებლად შემოვლენ მიწისქვეშიდან, ამიტომაც ისინი ცდილობენ, რომ ბარიკადებით ჩახერგონ ყველა ამოსასვლელი ამ მიწისქვეშიდან. განსაკუთრებული მობილიზაცია ამ წუთებში არის წმინდა მიქაელის მოედანზე, რომელიც სულ რაღაც 90 კილომეტრში მდებარეობს ევრომაედნიდან. იქ რამდენიმე საათია უკვე სპეცრაზმ ტიგრას შემადგენლობა მობილიზებული. ჯერჯერობით ისინი ავტობუსებში ცხედან და სავარაუდოდ ელოდებიან შემდეგ ბრძანებას. Და ყველაზე საინტერესო არის ის, რომ აქ აქციაზე იმყოფებიან არა მარტო მომიტინგეები და ოპოზიციის ლიდერები, აქ მთელი დღის განმავლობაში, როგორც წინა დღეებში, უკრაინის სამღვდელოება, უკრაინის ეპარქია არის ხალხთან. მათ რამდენიმე წუთის წინ მოუწოდეს სამართალდამცველებს, რომ არ დაარბიონ მშვიდობიანი მომიტინგეები, არ გამოიყენონ მათ წინააღმდეგ ძალა და ევრომაედნის სცენიდან პარაკლისიც კი, ანუ წირვალოცვაც კი აღავლინეს. გიორგი, ჩვენ როდესაც ჩვენ გესაუბრეთ, ჩვენ ქუჩაში იყავი, ეპიცენტრში იყავი მოვლენების და ველოდით, რომ იქედან გექნებოდა ჩართვა. როგორც ჩანს, ეს ტექნიკურად შეუძლებელია, მაინც ამდენი ადამიანია ქუჩაში. მათ შორის რა განწყობაა და რადაში იყავი ასევე დღეს ჩემი ინფორმაციით, სადაც რეგიონების დეპუტატი შევიდა ინიციატივით, ეს სამთავრობო პარტიაა, რომ შავი სია მომზადდეს, რომელთაც უკრაინის შესვლა ეკრძალებათ. მათ შორის მოხდა საქართველოს პრეზიდენტი, რამდენიმე პოლიტიკოსი და თუ არ ვცდები, ქართველი ჟურნალისტებიც. ეს სია უკვე გამოქვეყნდა ინტერნეტ მედიის საშუალებით. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზუსტად მეიდნიდან რამდენიმე მეტრში, ანუ ჩვენი ფანჯარა პრინციპში გადახურებს ამ მოვლენებს, ჩვენ უკვეცოდ გადახურებს ევროპის მოედანს, საიდანაც ევრომაედანი არის დაახლოებით 200 მეტრში. რა თქმა უნდა, ტექნიკურად შეუძლებელი იყო ევრომაედნიდან სამწუხაროდ ამ ჩართვის განხორციელება, თუმცა მინდა გითხრათ, რომ დიახ, დღეს იყო ინიციატივა რეგიონის პარტიიდან, რომ საქართველოს
ყოფილი პრეზიდენტი გამოცხადებული იქნეს პერსონა ნონ გრატად, მათ შორის არა მარტო სხვა პოლიტიკოსების და არა მარტო ქართველი პოლიტიკოსები, აქ არის სხვა, აქ არის საუბარი სხვა პოლიტიკოსებზეც. სიაში ასევე ამოვიკითხეთ ჩვენი კოლეგის გვარი ერთ-ერთი ქართული ტელეკომპანიიდან, თუმცა ეს ჯერჯერობით არ დასტურდება, რომ ანუ ეს არის უბრალოდ ინიციატივა და ელოდებიან პარლამენტის და მთავრობის თანხმობას, რომ ისინი გამოაცხადონ პერსონა ნონ გრატებად, რადგან უკრაინის ხელისუფლება თვლის, რომ ეს ადამიანები მხარს უჭერენ და ხელს უწყობენ ოპოზიციის, უკრაინის ოპოზიციის ლიდერებს, მოაწყონ მათ არეულობები ქვეყანაში და ისინი თითქოს ამის პროვოცირებას ახდენენ კიევში. Георгий, როგორ ფიქრობ მაინც, ანუ რაზე რაზია ძირითადად საუბარი, ანუ როგორ აპირებენ ამ ჩიხური ვითარებიდან გამოსვლას? ჩვენ ვიცით, რომ პრეზიდენტი აქვს ინიციატივა გარკვეული, მაგრამ ოპოზიციის ლიდერები ანუ რაზე თანხმდებიან, ასე ვთქვა, და აი ამ მთავრობის გადადგომა იქნება ეს ჩიხისგან გამოსავალი პრეზიდენტის თუ აქციის დაშლა, როგორ ფიქრობს? Ვიცით, ოპოზიციის ლიდერები ახლა საგანგებო მუშაობის რეჟიმში არიან, ისინი მუდმივად მართავენ კონსულტაციებს, როგორც ანუ ერთმანეთში ეს ოპოზიციის ლიდერები და ასევე დიპლომატებთან, სხვადასხვა პოლიტიკოსებთან. ისინი აცხადებენ, რომ ისინი არ ელოდებიან დარბევას, უბრალოდ იმედოვნებენ, რომ ამ ხალხს არ დაარბევენ დღეს მაიდანზე, თუმცა რეალურად ხვდებიან, რომ შანსი ამისი ძალიან დიდია, რომ ეს ხალხი დაარბიონ. აი დღეს საინტერესო არის ის ფაქტი, რომ ვიტალი კლიჩკოს პარტია უდარმა მოითხოვა სასწრაფოდ დაინიშნოს რიგარეშე საპარლამენტო სხდომა, სადაც განიხილება ქვეყნის ეროვნული უსაფრთხოების საკითხი, თუმცა ამ მოთხოვნას და ამ ინიციატივას ჯერჯერობით გამოხმაურება არ მოჰყოლია და ოპოზიციის ლიდერები აპირებენ ბოლომდე იდგნენ, როგორც ისინი აცხადებენ ჟურნალისტებთან საუბარში, ბოლომდე იდგნენ თავენ პოზიციებზე, სანამ არ გადადგება მთავრობა, სანამ არ შეიცვლება ქვეყნის კურსი, ისინი იქნებიან მაიდანზე. პრინციპში ხალხის განწყობაც იგივეა აბსოლუტურად და ისინი აპირებენ, რომ ბოლომდე იდგნენ იქ, სადაც ახლა არიან. გიორგი, ერთი კითხვა მაქვს ასეთი, ჩვენ უნდა გავაგრძელოთ უკრაინის თემაზე საუბარი შენი ჩართვის შემდეგაც და დასავლურ მედიაში ესეთი წერილები ჩნდება, რომ ოპოზიციის ლიდერი გამოკვეთილი არის ვიტალი კლიჩკო. შენ როგორც დამკვირვებელს, რა ვიცი, ჟურნალისტ, რომელიც აშუქებ მოვლენებს, როგორი შთაბეჭდილება გრჩება იმ სამეულიდან თუ ოთხეულიდან, რომლებიც მართავენ ამ გამოსვლებს, ვინ არის ლიდერი, რომელსაც საზოგადოება იქ შეკრებილი პროტესტანტები აღიქვამენ მთავარ ლიდერად ამ მოვლენების? ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მე პრინციპში პირველივე დღიდან ვაშუქებ ამ მოვლენებს და დღე და ღამე ჩემი და ჩემი მეგობრები ჟურნალისტები ვართ ევრომაიდანზე. ჩვენ როგორც აქციებზე ვართ, ასევე ვართ ხოლმე პრესკონფერენციებზე, გვაქვს პირადი საუბრები ამ ლიდერებთან. განსაკუთრებით კონტაქტური არის სწორედ ვიტალი კლიჩკო, ის ყველაზე კონტაქტურია ამ ადამიანებს შორის და ყველაზე ადეკვატურად აღიქვამს იმას, რომ მათ ახლა სჭირდებათ გარკვეული სახის პიარი, რომ აი ხალხს მიაწოდონ თავიანთი პოზიციამ. თავიდან ესე არ იყო, თავიდან ამ აქციებს არ ყავდა ლიდერი, ეს ალბათ კონკრეტულად იცით. ამათი გაერთიანება, ანუ აქციის მონაწილეების და ოპოზიციური ლიდერების მოხდა პრინციპში 1 დეკემბერს, როცა ეს საპროტესტო მარში, ყველაზე დიდი საპროტესტო მარში კიევის ქუჩებში. ყველაზე დიდი პოპულარობით მაინც ალბათ ვიტალი კლიჩკო სარგებლობს, ჯერ ერთი იმიტომ, რომ მას აქვს სუფთა პოლიტიკური წარსული, როგორც აქ უკრაინის მოსახლეობა მას აფასებს. მეორე, ეს არის ძალიან პოპულარული სპორტსმენი, რომელმაც არაერთხელ მოუტანა ქვეყანას გამარჯვება სხვადასხვა ასპარეზებზე. მაგრამ თავარი ბრძოლა წინა აქვსო ყველა წერს ამასაც, გიორგი. გიორგი, ერთი შეკითხვა კიდევ. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი კიევშია, შენ რა ინფორმაცია გაქვს? და როდისთვის ელოდებიან მაინც, ანუ 12 საათი ღამის არის ის დრო, როდესაც შეიძლება აქციის დაშლა დაიწყოს? ორით მე ერთ იმას გავაკეთებ კიდე კომენტარს ლიდერებთან დაკავშირებით, რომ უბრალოდ ძირითადი მასა იმ მომიტინგეების, რომლებიც არიან გამოსული აქციებზე, მხარს უჭერენ კლიჩკოს. ეს ძალიან საინტერესო მომენტია, თუმცა უკრაინის ინტელიგენცია, ანუ ხელოვანები და ცნობადი ადამიანები რატომღაც მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტად მხოლოდ და მხოლოდ ივარგებდა ბატონი პოროშენკო, რომელიც არის ოპოზიციის ერთ-ერთი ესეთი ლიდერი, რომელიც დიდად არ ჩნდება ამ ტრიბუნებზე, ის მუდმივად არის ამ აქციებზე, მაგრამ ტრიბუნებზე არ იმყოფება ხოლმე. სააკაშვილი სად არის ხომ?
რაც შეეხება სააკაშვილს, სააკაშვილთან დაკავშირებით ჩვენ როგორც თვითის უკვე აღარ იმყოფება უკრაინაში, ყოველ შემთხვევაში დღეს ის საღამოს არ გამოჩენილა არსად და როგორც თვითის წასულია უკრაინიდან. Da, darbevis vada, anu khu dghevandeli drisbol. Shekheba legitimuri ukleba, es egetsdebuli legitimuri ukleba am darbevis uke khonda dghes, tel dghes gamalobashi, imetoro amoitsura is khudghiani vada, romelis mat misza ukra Kievis sasamartlom. Ak ganqoba esetia ro savaraudo delodebian dagamebas, anu dagamebas tanetat sheileba moxtes es darbevats კიდე აი ხა ამ წუთებში მეგობრები ინფორმაცია ინტერფაქსიდან კიდე რამდენიმე ავტობუსი შემოიყვანეს ხელშატიკის მოედანზე შემოიყვანა მილიციამ ანუ შინაგანი ჯარი არის შემოყანილი ხელშატიკის მისადგომებთან ძალიან დიდი მადლობა გიორგი გაგუა ჟურნალისტი გვერთვებოდა კიევიდან შავი სიაში ქართველი ჟურნალისტებიც მოხვდნენ ეს რადას გადაწყვეტილება ასეთი სამაგიეროდ მიტინგზე ხალხმრავლობაში რუს ჟურნალისტებს უჭირთ თავის გატანა მათ პროტესტის ეს თქო კარცეცხში ეხვევია რაც შეეხება კლიჩკოს ის ყველაზე სერიოზულ ლიდერად მოიაზრება ამბობენ მას თითქმის ყველა ბრძოლა კრივში აქვს გამარჯვებით დასრულებული მაგრამ თავი ბრძოლა წინელის ყველაზე რთული პროცესები დაიწყო მას შემდეგ რაც გახდა წინაკვირას ცნობილი ვაგზელებ ჩვენს გადაცემას გიორგის მომშვიდობებით რაც გახდა ცნობილი რომ ბრიტანული ეკონომისტის რედაქტორმა საკუთარი ტვიტერის გვერდზე დაწერა რომ უკრაინა რუსეთის საბაჟო კავშირში გაწევრიანებას დათანხმდა და ოფიციალურ დასეთ თანხმობა არ ყოფილა, თუმცა უკრაინის პრემიერმა თქვა, რომ მუშაობენ რაღაც სპეციალური პროგრამის საგზაო რუკის შემუშავებაზე. ასე იგი, როგორც დასავლური მედია იუწყება, ევროპელები ფსონს აკეთებენ კლიჩკოზე, დამკვირვებლების აზრით პუტინმა უკრაინისთვის ბრძოლის ეს პირველი რაუნდი წარმატებით დაასრულა, მან ტექნიკური ნოკაუტით, ასე ვთქვათ, მოიგო ეს ბრძოლის ეტაპი, მაგრამ ევროპელები ამზადებენ ძლიერ მებრძოლს ვიტალი კლიჩკოს, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნებში პრორუსული ძალების კონკურენტი იქნება, ეს არჩევნები 2015 წელს არის, როგორც ჩვენ ვიცით, დასავლურ ფრონტს სათავეში უდგას გერმანია, ქრისტიან დემოკრატიული კავშირი მერკელის ხელმძღვანელობით და ევროპის სახალხო პარტიამ, აი ამ ასე ვთქვათ ორგანიზაციებმა კლიჩკო ოპოზიციის გამაერთიანებლის და ხელმძღვანელის როლზე აირჩიეს, ასე ვთქვათ, არაოფიციალურად კლიჩკოს უდარი ახლახანს ევროპის სახალხო პარტიაში გაწევრიან და პროცესში ქრისტიან დემოკრატიულ კავშირთან დაახლოებული კონრად ადენაუერის ფონდის ჩართულია, მოკრივე სახალხო პარტიის თავყრილობაზე ეპატიჟებიან, რომელსაც ბუნდეს კანცლერიც დაესწრება ეს კლიჩკოსთვის იქნება ასე ვთქვათ უფრო პრესტიჟის აწევაც მერკელისთვის კი ყველაზე მსუყე ფსონიო. ეს არის უკრაინის შესახებ, ჩვენ ალბათ გავიგებთ თუ როგორ განვითარდება კიევში მოვლენები. ეხლა კი რა ხდება საქართველოში, ციხის ამბები დღეს მთელი დღის განმავლობაში არის ასე ვთქვათ აქტუალური, ჩვენ დაგვიკავშირდნენ დღეს მე-7 საჯელახსურების დაწესებულებიდან ერთ-ერთი პატიმრის ოჯახის წევრები და ასეთი რამ გითხრეს, რომ გასულ კვირაში, დაახლოებით კვირის ბოლოს, იქ ერთ-ერთი პატიმარი სასტიკად სცემეს ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა და მეორე კი გადაყვანილიაო საავადმყოფოშიო და ჩვენ შევეცადეთ ამ ინფორმაციის გადამოწმებას, რა თქმა უნდა დავუკავშირდით ასე ვთქვათ საჯელახსურების დაწესებულებს ულებას და გავარკვიოთ ამ პატიმრის ირგვლივ შექმნილი ვითარება და რაც მთავარია იმის გამო რომ ის სცემეს ამ ადამიანმა ვინც დაგვიკავშირა გითხრა რომ უმრავლესობა ამ დაწესებულებაში პატიმრების თითქოს შიმშილობს და ისინი ითხოვდნენ ციხის ამ ადმინისტრაციის ასე ვთქვათ დირექტორის უბრალოდ შოთა ტრაპაიძის გადადგომას როგორც საჯელახსრულების დეპარტამენტი და გითხრეს იქ მართლაც შიმშილობენ პატიმრები მაგრამ რამდენიმე სულ რაც შეეხება თავად ამ პატიმარს ვისაც ჩვენ უამბეთ თითქოს მან თვითდაზიანებები მიიღენა, თუმცა საჯელახსრულების სამინისტრომ თქვა, რომ დაწესებულება აბსოლუტურად ღია და ვისაც მანდატი აქვს და ერთ-ერთი არის ასეთი სახალხო დამცველი, შეუძლია შევიდეს და ეს კონკრეტული ინფორმაციაც გადაამოწმოს და ზოგადად ის რა ვითარებაც არის ციხეში. დღეს თეონასაც ჰქონდა ზარი, მეც ჰქონდა ზარი საპატიმროდან, სადაც უვადო პატიმრობა მისჯილმა პატიმარმა დამირეკა და თქვა, რომ ისინი მათი მოთხოვნა, რომ არცაჯულების ხარვეზების
დამდგენი კომისია შეიქმნას, იმუშაოს ამ კომისიამ და ისინი უთვლიან მთავრობის წევრებს, რომ თან შიმშილობენ, ეს ცნობილია მაყურებლისთვის, რომ არანაირ ფინანსურ კომპენსაციას არ ითხოვენ და თავარია სწორედ კომისიის მუშაობა და ამ საქმების გადახედვა და არა კომპენსაცია. ჩვენი თემა არის ჩხატარაშვილის დაკავება, ძალიან მოკლედ გეტყვით, შემდეგ წარვადგენთ უკვე ლადო ბედუკაძეს. მთავარი პროკურორის მოადგილე პატიმრობაშია, ის 2012 წლებში იყო პროკურორის მოადგილე, 7 დეკემბერს ბრალი წაუყენეს, შემდეგ დანაშაულებებში სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, პატიმართა არაადამიანური მოპყრობა და მტკიცებულებების ფალსიფიკაცია. იგივე საქმეზე ბრალი წაყენებული აქვს ადეიშულს, საქმე ეხება ციხის სკანდალს, როდესაც 2012 წლის სექტემბერში ცნობილი კადრები გავრცელდა, თუმცა ამ კადრებამდე რამდენიმე საათით ადრე შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავად გავრცელა კადრები, სადაც ნაჩვენებია, როგორ ცუდად ეპყრობა ციხის ბადრაგი პატიმარს, და მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებდა, რომ ეს იყო ქართული ოცნების მიერ მოპყრობი მოსყიდული, რომელიც იმ დროს ოპოზიციაში იყო, რათა პატიმრები ეცემათ და გადაიღოთ არჩევნებში, არჩევნების წინ ხელისუფლების დისკრედიტაციის მიზნით. პროკურატურა ამტკიცებდა, რომ ეს კადრები იყო ადეიშვილის დადგმული ჩხატარაშვილთან ერთად, და სწორედ ამ თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ ლადო ბედუკაძესთან, რომელიც რეკლამის შემდეგ შემოგვირთდება. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარია, ქდანის მერვე დაწესებულების ყოფილი ოპერატიული მორიგე ლადო ბედუკაძე, საღამოშიტობისა. მე მაყურებელსაც გავაცნობ ცირე ინფორმაციას, რასთან დაკავშირებით ისაუბრებ დღეს თქვენ ჩვენთან. მთავარი პროკურორის ყოფილი მოადგილე ჩხატარაშვილი დაკავებულია, ეს ვთქვით, გამოძიების ვერსიით, სწორედ ადეიშვილმა დაავალა, ზურაბ ადეიშვილმა, მას ციხეში წამების დადგმა და ვიდეო გადაღება, რათა სკანდალური ვიდეო კადრების გავრცელებამდე საზოგადოება შექმნოდა აზრი, რომ ის არ შეეფერებოდა სინამდვილეს. არსებობდა ინფორმაცია, რომ ახალი ხელისუფლებაც თანამშრომლობდა ამ პიროვნებასთან და აი პრეზიდენტი რას ამბობდა ცოტა ხნის წინ ჩხატარაშვილზე, ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ. ორი მთავარი ფიგურა კონსტიტუციური უშრობის დეპარტამენტის. ვინმე ჩხატარაშვილი და მეორე ლევან ქარდავა, პირველი კუდის ფაქტობრივი უფროსი და ერთ-ერთი შემქმნელი, რომელიც ჩვენ მთავრობას გადმოყვა შევარდნაძის მთავრობიდან, სამწუხაროდ დავტოვეთ და ძველი ცოდვები როგორც ჩანს ჩამოაწერეს მას ჩვენ დროსაც, და ლევან ქარდავა, რომელსაც ამ მთავრობამ ყველანაირად შეუწყო ხელი, ორივე ძალიან აქტიურად თანამშრომლობს საქართველოს ახალმთავრობასთან. ეს ორი ადამიანი იყო საუბედუროდ იმ ბევრი უკანონობის ჩამდენი, როგორც ახლა ირკვევა, იმიტომ რომ მე მართლა ამ ორ ადამიანს არც ვიცნობდი, არ ვიცოდი ვინ იყვნენ ბოლო დრომდე, მაგრამ ეს არ გამორიცხავს შენ პასუხისგებლობას. აი პრეზიდენტი საუბრობდა, რომ მარტო ეს ორი ადამიანი იყო, ან ორი ადამიანი იყო და მარტო ეს ორი ადამიანი იყო, თქვენ ხართ უშუალოდ დაკავშირებული ამ ამბებთან, რის გამოც ჩხატარაშვილი იქნა დაკავებული. თავიდანვე აბსურდი ბრძანა პრეზიდენტმა თავის განცხადებაში, რომ ის არ იცნობდა ლევან ქარდავას. მე გავაკეთე განცხადება ამის თაობაზე, რომ ქარდავას მასთვის გადაცემული აქვს მას ერთლარად გარკვეული მისის ნაკვეთი თავის დროზე, როცა პრეზიდენტი გახლდათ. და მეორე ფაქტი, რომ წინა ხელისუფლებიდან გადმოყოლილმა ვინმე ჩხატარაშვილმა შექმნა კუდი. თუ ვინმე იყო და გადმოყოლილი, არა, ჩხატარაშვილთან კონტაქტი არ ქონია, არ ვიცნობდი. მე ჩხატარაშვილთან გავიცანი ჩემი საქმიდან გამომდინარე, რაც შეიკერა ჩემს მიმართ. იქ ჩხატარაშვილს აქვე გეტყვით, რომ თავიდანვე 25 აგვისტოს 2012 წლის ხელი აქვს მოწერილი ორ მნიშვნელოვან დოკუმენტზე. პირველი ეს არის საგამოძიებო ჯგუფის შექმნა, ეს იწყება გამოძიება, და მეორე დავალება საქმის წარმოების შესახებ. ანუ 25 აგვისტოს, მაშინ როდესაც საერთოდ ხსენება არ იყო ციხის კადრების, შემდეგ 18 სექტემბერს გაჟღერდა და გააჟღერეს. ანუ ეს უკვე თავიდანვე ჩანდა, რომ გაყალბებული დოკუმენტია, წინა რიცხვით შედგენილი, და შემდეგ 18 სექტემბერს, თუ ამდენი ხანი 25 აგვისტოდან 18 სექტემბრამდე მათ იცოდნენ, რომ ბედუკაძეს ფლობდა ინფორმაციას, კონტაქტი ჰქონდა კოალიცია ქართულ ოცნებასთან, მას აქ პირველი განცხადებაში, რაც გააგზავნა მაშინდელმა საჯარო ხსურების დეპარტამენტის თავმჯდომარემ ჯაკუამ პროკურატურაში, რომ ბედუკაძე და ვინმე ბასტი სახელად არ დადგენილი, არ ქონდათ
Mașin, tânăm șomul obțin cartul dos nebastan. Îl obțin dacă uite asta, îl obțin am cadreps. Da, și am de politicul salvațelor senaze că condat. Și la tu am ușaui să dăm ei obțin care ține știam nașaui. Mă gulsom parul la. La tu am ușaui tramet. O să dăcuți agustul nu tramet secte mă obțin. Da. Cita arit snob da. Care informație că uite. Ratom tagegma adeișul ma cabineci cam o zi e bisuersi. Chatarașus da avala video că da gebarom da este rot cu esmier că trebuie să urcele băsarnut. Care informație că uite ma caiden itzodne rom aseti că trebuie arce bobda. O aseti da me. Vani caiden gătat snoburi caiden gajuna informație. Gajuna utzcuiti da ne amșam trebuie Belgii dan tu gajuna șacart sacartul dan. Acti arom informație este gajuna moxtașe tu șe itu este strâme septembers cei nașelus plebis arom. Am adunat neva, dar se dăm ușor de gegma. Se trupe politicuri care se gândesc că nu te lies procesul. Ramen Nairat, Muhtari Koch, cei mii de căpșiri ba opoziția partidistan, coaliția cartul de nebastan, ce crește? Ia să te adui la tăcut de bine. Ademir Romelit, 600 de căpșiri, ecne buda, cartul de nebastan, general Tamazeșu Bulusmop. Ase unde dat mat cam care ba garidan, vin me da e na hat mo edzim nat businessmen, ia da mien utas mei contact im kunda ca ușurim kunda. Ase ti da vom mes șeu povari o da ibizod la tina regim is tina ode, ca se ti cam un ahes businessmeni tamazelis barașvili. Da, ca ușurim și e crescere, da ti scos me general Tamazeșvili stau alebit, șeu cum e stana șeu luberuici gupi, este tram iar hde boda, an unde dat cu da e cu RTL criminal rușim. Da, da, ma ca și zmut, ce vine dacă și reba, garco ultreptan, ogut mașin pirul gans hde bășe cu zarel și rom. Cel ce robiți armă, da, ud gamut zebi, da, ud genel pirietan, scarsul ce ne bidan, mohta ce vine dacă și reba. Businessmen Tamazeșvili Barașvili smeșe, ubit romelit hemde, da, zar le vlut snobili ara, respectiv, da, i bares, Tamazeșvili Barașvili gamut zebași, da, se tot matice le septembrie, საათი მიდიოდა მისი დაკითხვა, ფაქტიურად ადამიანი არ გატყდა და ვერ აღებინეს თავისავზე ისაც იყო ფსიქოზეწოლას კონდა მასზე ადგილი, ასევე ზეწოლას და წამებას პირდაპირ ნიშნულობით ადგილი ჰქონდა ორ დაკავებულ თანამშრომელზე ციხის, მე დღეს ვთქვი ეს ფარულავა ბორის და ფხალაძე ლევანის, რომელიც დღესაც საჯეს იხდის საჯეროსობის დაწესებულებაში. Mațeț უნდოდათ აეღო თავისავზე ეს რომ ისინ ჩემი დაკვეთი ჩემი დავალებით იღებდნენ კადრებს. Magram, vermi ghes matgana sa surule agerbeciuneba, mat tatoe boli caudat rezervul si ori mutsme, romes ganat agere boli condat, is ciudeba gam care boli, da is ori mutsme, am văzut plot mi arva sa chelup, sa iar tot fiecne bolat, is ori mutsme, chartul i caudat tatu is mutsme, tatu is programa si, ina chauden, arci nu bicem dgoim periodist, is rom merem gaim care bine, ta is pteli versia. Iseni iti codeni soria damianilor, ki chuen vitsodit, chuen gadmoksa tanha, chuen vavesare tanhis gadat semis moment, da, ai se rauda tlijani este tanha. Chatara șuma, itanam șnubla, halheli suple bastant, chuen esicit, magram, es arah mučta subkot indulgencija, am chadeni litana șeule, bisapatie. Sa kašulis video citata și chanta rom, ina heli suple bamat kamo irenais. Da, შემდეგ გარიღა. Განიხილავთ თუ არა ასეთ შესაძლებლობას, რომ დღევანდელი ხელისუფლება შეიძლება დაუბრუნდეს თქვენთან დაკავშირებულ საქმეს და თქვენს წინააღმდეგაც ხელახლა ასე ვთქვათ, ან საქმე აღიძრას, ან რაღაც გავსი რა მოხდნენ ან დაგაკავონ. Წარმოებული საქმე მთლიანი იყო შეკერილი ადეიშვილის მიერ, ეს იდეა მთლიანი ეს ჩემი გასურა იყო ადეიშვილის მოსაზრება, ამ დადგმული სპექტაკლი, მთლიანი სამი ტომი, რომელიც გადმოგზავნილი იქნა მე ვერჯერ ხსენებ ხოლმე ბელგიაში, ესე შემთხვევა არ არსებობს ქართულ სამართლის ისტორიაში, საპრაქტიკაში, როდესაც ხდება საქართველოს მოქალაქე საქმე გადაცემა უცხო ქვეყნის სამართალდამცავი ორგანოებისათვის გამოსაძიებლად. ასტრა მოხდა ერთ კვირის მანძილზე საკმაოდ ოპერატიულად მოხდა ჩემი ჩართვა ინტერპოლის ინტერციპურალში, ძებნაში და მთელი ეს პროცესი на დასრულებული იყო იმით რაც ხსენ რომ გასაგებია მე დღევანდელ ხელისუფლებაზე გეკითხე დღევანდელ ხელისუფლებაზე ამ გამორიცხული მეტყვი ეს საქმე მე არ ინდულგენციას არ გულისხმობ ეს გამოსულ რომ ეს თუ იქნა აღმოჩენილი ახალი გარემოება მე მეტყვი და სამის ინიციატორი კბილაშვილი აღარ არის თავი პროკურორი და სხვები დიდათ არ ეთანხმებოდნენ თქვენთან დაკავშირებით მის არც ეთანხმებოდი სხვათაშორის არც ეთანხმებოდი მე ვითხოვდი საქმის თავიდან გამოძიება სასამართლო პროცესზე დაწყებული ყო ამ საქმის გამოძიება არა ადეიშვილის მიერ შექმნილი სამი ტომით რომელიც გაყალბებით იქნა შედგენილი ჩატარაშვილის მიერ ამეთ თავიდან დღესაც თქვენ ამბობთ რომ სულ თავიდან უნდა იქნეს გამოძიებული ეს ციხის სკანდალი ეს თავიდან გამოძიება შემდეგ გაყალბებულზე აიგო მთელი ეს პროცესი ანუ კომისიის არსებობა თქვენს პრინციპში კაცო რა თქმა უნდა ჩემი რეაბილიტაციაც იქნება და შემდეგ სხვა ადამიანების რომელიც ამ მაგალითად
დღეს პატიმრობაში ხო ფურცხვაინძეს გულისხმობ და ფხალაძეს, რომელიც სწორედ იმბრალდების გამოვარიან დღეს იხდიან საჟილს, რაზეც ჩატარაშვილ მააგო მთელია სპექტაკლი. ერთადერთი ბრალდება აქ ფურცხვაინძეს სწორედ იმაში, რა იძულებით მიაღებინეს ადამიანს შანტაჟით, მუქარით აღებინეს თავს. ან თქვენ ითხოვთ გამოძიებას. Am gamuzie. Ai să cheli gamuzie, ba, nu e să cumeci chiar așa, știi, sunt armoi buni. Și asta zlua, purtăcani zis, da, păla zis, mi-a aducat imediat, atunci am dat să cirun să plus. Să mă tușe, da, gamuzie, când robur să cheli, am și eli gare mai bă. Dar am adam mine, am ei bășim unul bar. Mi-au giat, im moment și im episod și im gurus cu purtăcani zis. Adică nici o șantajit, izulebit, da, o jachis gândul gurile bis mukari, ta de ișuilis, da, chiar așa, știi, mir. Ca să gebi, anu, atunci când am urit sau trom, tremandeli, cheli suplebat, atunci cine a de câte așa cum ar fi un pasul care trebuie să fie trisevat, care este un ambot, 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 care este un tu ახალი გარემოებამ აღმოჩნდა რომ ისაქმინა გამომდინარე იმ ბრალიდან გამომდინარე მებრალი მედებოდა გამოძიების პროცესში რა თქმა უნდა უნდა გადაისინჯოს საქმე მაგრამ კარგი ბანო ლადო საზოგადოებას აქვს ინფორმაცია რომ ის ნობილი ციხის კადრები გამოიტანეთ თქვენ თქვენ თუმცა დღემდე მაინც რჩება გაურკვეველი რა სქემით მოხდა ეს კადრები მედიაში და იყო თუ არა ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება მე პირადად მაშინ მუშაობდი ივანიშვილის მეუღლის არხზე მეცხრე არხზე და ნამდვილად შემიძლია იმის თქვა რომ ჩვენთვის იყო აბსოლუტურად მოულოდნელი ამ კადრების გამოჩენა რა როლი ითამაშეს მაშინ აი ირმაინაშვილმა და დავით არხანმოურავის პოლიტიკურმა გუნდმა თქვენ შეგიძლიათ გვითხრათ და ანუ რაღაც იქ მაინც თუ იყო Faktivurat mohta iserom, chem s-a mers tabașe, că tot romul ori didi politicuri, zalis, dajahebis, scorpul iagamoști, da, cartul iandaza, spilul iepșoris, ca aici, tau, visem, mohta. Nu, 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 da, politicul mi-a zis că nu era așa, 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 era Coizul tema, ehle, mi se da. Ara, ara, ertiv, ara, ubrod martosa interesantes. Mocuarom, ertertma, elčma, tu aras, sartașor se organizezi, aromat, genemat, eleponit, mocua, inaheli suplebas, tu ratipis kadre binaha, man, am șehodrebze, da, șemdek, ai seti muna, olit, tagek mes, tadat, gesis, razet, stres, praliete, beč, hatara, șust, cu entuga, cu tamișe. Anu informații zgajeno, mohta, elči smir. Ucoeci, ucoeci, den mohta informații, spiliși, estukat, moco debada, mohu, ne, ratipis kadre bi arsebobda, da, შემდეგ ზუსტად იმ აი მონაყოლის შესაბამისად გააკეთეს მოდელირება და ის კადრები რომლის დადგმისთვის დღეს ჩხატარაშვილს პრალიეთება. Არა, ჩხატარაშვილს ბრალთან დაკავშირებით ვერა ესე შეიძლება ყოფილიყო. ხო, მაგრამ ეს იყო კადრები რომელიც თქვენი კადრების წინ წრებად წავიდა. Კარგი, თქვენ ამბობთ რომ გავიჭყლიტეო ამ სპილოების ბრძოლაშიო, მაგრამ აგერ ჯილდოც მიგიღიათ, როგორც ნახეს სიმამაცისა და მედიაში მომხდარი გარღვევისთვის. Moscovici da gajildoves, iknep guitrat, vizganta, rogor ahmočtit Moscovici am gildoves. Moscovici ce mi vizite? Da, ruakov Moscovici ce mi vizite? Mohta
ჟურნალისტ ასავალდა სავალიჩი მე ჟურნალისტ ჩემი მეგობარია ბატონ ზაზდავითაიას მეშვეობით იცხრა რომ იტარდებოდა ასეთი კონკურსი და თუ სრული მქონდა მე მეღო მონაწილეობა როგორც რიგითი წევრი კონკურსში მე დავთანხმდი იქ იყო რამდენიმე 6-7 კაცი საქართველოსდან წარდგენილი ამას არატარებდა არანაირი სამთავრობო ორგანიზაცია ეს იყო მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებული MGU-ს მიერ ეს იყო ორგანიზებული რუსეთის ერთ-ერთი სააგენტოს მიერ რიანოვოს და სხვა და იყო ხომერიკიც არის ამ ნიუში ურთიერთობათა ფონდის თავმჯდომარის მიერ ქართული დიასპორის მიერ ძირითადად შეხვედრები ჰქონდა ქართულ დიასპორასთან ასევე მოვინახულე იქ მოსკოვში ერთადერთი ქართული სკოლა მე მაინტერესებს თუ ქართული საზოგადოების აზრი რომ ეს ხოლმე ხომერიკმა დაგაფინანსა თან როგორ მოხდით თქვენ თქვენ ეს და მე არანაირი კონტაქტი კავშირი ჟურნალისტური წრეებთან იმ ჟურნალისტურ დაჯილდოებასთან არ ჰქონია ბოთ ეს იყო ჟურნალისტური გამოძიება დაჯილდოება ჟურნალისტური რაღაც საქმეების შემოფასებელი წრე. უბრალოდ ჩემი ვიზიტი იყო სხვა მიმართულებით, უბრალოდ იქ ჩემი ყოფნისას, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა ამ ადამიანებს, ვინც დაინახა უბრალოდ ის ჩემი გარკვეული მცირედი ცული, თუნდაც სააკაშვილის რეჟიმთან ის წინააღმდეგ ბრძოლაში. არანაირად მე რა თქმა უნდა, არა, მე თუ დაინახა ადამიანი, მე არანაირად არ მქონდა უღარის თქმის. დიდი მადლობა, ლადო ბედუკაძე იყო ჩვენი სტუმარი, ჩვენ ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის 18 საათსა და 25 წუთზე ვიქნებით ეთერში და გამიწყდება.